სამშობლოში, ნუ ჯერ რომ მივდიოდით, ისე მეგონი სასწრაფოს მე მივასწარე. რო გავიგენო გოგო იყო, ძალიან გამიხარდა. გოგოა რაღაცა განსაკუთრებული ის ჭირდება ალბათ სინაზე და რაღაც მომფენა. ჭირვეული ბავშვი იყო, როგორც მახსოვს. თან ძალიან მოუსვენარი. ყველაფრის გადმოყრაზე იყო, თვალებსაც ეცებდა რა გადმოებდო, რა სკამი წაექცია და ესე შემდეგ. ესე მგონია და ესე აღვიქვამ, რომ თამარი უფრო ახლოს არის ჩემთან, ვიდრე დედასთან. აკეთებდა რაღაც საჭმელებს თავის ჭკუით, რაღაც დაკუცავდა მწვანილებს, რაღაცებს, რაღაცებს და უნდა მთელი აი ბედნიერი სახით მეკურებდა, მე როგორ ჭამდი და მეც უნდა მქონოდა ძალიან ისეთი სახე, რომ ძალიან ამაზე გემრიელი არაფერი მიწარმია ცხოვრებაში. ბაღაში, ბაღში უკვე რაც კი კონცერტი იმართებოდა, თამარი სოლისტი იყო. ნამდვილი ეს ბრძნობა ამ სიამაყის გნობა მოვიდა, როდესაც თამარი გამოვიდა პირველ სცენაზე. ასე თქვა, აი დავფრინდა ესე იგი. თავის პირველად ვიტირე შევატყო, რომ წამოვიდა თამარის სიმღერას. ხოლოდ მენტორს შეაფასოს თამარი.
როგორც გრიგოლის შემთხვევაში, თამარმაც ეს სიმღერა საერთოდ არ იცოდა, კიდევ ერთხელ ვამბობ და მე აღფრთოვანებული ვარ უბრალოდ საიდან იპოვა თამარმა თავის თავში აი ეს დამოკიდებულება ამ სიმღერისადმი, იმიტომ რომ მე არც მე არც პედაგოგებს არ გვინდოდა რომ თავზე მოგვეხვია ჩვენი ხედვა ამ სიმღერის, ჩვენ ვისაუბრეთ ამის შესახებ თუ რა შინაარსი ამ სიმღერაში და თამარს მივეცით დავალება რომ თვითონ ეპოვა თავისი ასაკის შესაბამისი დამოკიდებულება ამ სიმღერისადმი და კიდევ ერთხელ ვამბობ გაოცებული ვარ ასეთი სიღრმე როგორ იპოვა თავის თავში ამ პატარა ბავშვმა. იმიტომ რომ ასეთი სიმღერების შესრულება დიდებსაც კი უჭირთ. უამრავ შეიძლება ზრდასრულ მომღერალს შეასრულებინო ეს და ეს შეიძლება იქცეს ძალიან უსახურ სიმღერად, მაგრამ ეს იყო ულამაზესი შესრულება ნამდვილად თამარ. მე მინდოდა დიახ ეს არის ძალიან რთული დავალება, მაგრამ მე მინდოდა რომ თამარის თანატოლებს მოესმინათ ეს სიმღერა სწორედ მისი შესრულებით და დღეიდან მე ვიცი ნამდვილად და დარწმუნებული ვარ რომ ყველა თინეიჯერმა ვინც დარბაშია, ვინც უყურებს X ფაქტორს იცის და უყვარს დღეიდან გია ყანჩელის ყვითელი ფოთლები, იმიტომ რომ ის იმღერა თამარმა და ის იმღერა ასე ლამაზად, ასე ფაქიზად და ასე ღრმად. დიდი მადლობა. ლელა, როგორ შეაფასებ ამ პატარა საოცარ უნიჭიერეს გოგონას? ეს ხომ ის გენიალური მუსიკა არის, რომელიც საოცრად გიფორიაქებს სულს, გულს, გაფიქრებს და მე აბსოლუტურად ვეთანხმები გიორგის, იმიტომ რომ ეს რთული შესასრულებელია ძალიან და ცოტა შორიდან მოვლი მე ჩემ შულს თხოვე რომ ქართული მუსიკა მოესმინა და პირველი რომელიც იყო სწორედ ეს ყვითელი ფოთლები იყო, თხოვე რომ მოესმინა ეს სიმღერა არაჩვეულებრივი ნატო მეტოიძის შესრულებით და რადგან ჩვენ ესე გვაქვს ეს ხურში გამჯდარი იმდენად სწორად იმდენად არაჩვეულებრივად გადმოსცა ამ ერთმა ბეწო გოგო. ეს მუსიკალური ნაწარმოები, აი მართალი გითხრა, მართლა გაოცებული დავრჩი. აი თითქოს დამადუმა წამიყვანა, მართლა უნიჭიერესი გოგო ხარ და ის რომ შენი მშობლები ესე ამაყობენ, ჩვენც ვამაყობთ შენით და ეს პროექტი გილოცავთ ამა. დიდი მადლობა ლელა. საფოში აფასე ჩვენი ანგელოზი. ის რომ რეალურად ძალიან რთული შესასრულებელია ქართული სიმღერა, ამაზე არაერთხელ გვილაპარაკია, მით უმეტეს პატარა ბავშვები, რომლებსაც რეალურად რომლებიც იზრდებიან სხვა მუსიკაზე, უფრო თანამედროვე, ძირითადად იზრდებიან მაინც უცხოურ მუსიკაზე და ეს გავლენა რაღაცნაირად მაინც ცოტა იგრძნობა მათი შესრულების დროს და მესმის მათი ნერვიულობა, იმიტომ რომ როდესაც ჩენი ქვეყნის სიმღერას ასრულებთ ან აი ესეთ სიმღერას, რა თქმა უნდა მესმის ეს ნერვიულობა, თუმცა მე მაინც ვუწონებ ჩემს კოლეგას ესეთ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ნამდვილად ბავშვებისთვის რისკო იყო, თუმცა რისკი ყოველთვის ღირს და ამ შემთხვევაში მე მომეწონა თამარის დამოკიდებულება სიმღერის მიმართ რაღაცეებს, როდესაც აი იცით რა არის ქართულ სიმღერაში ყველაზე უფრო ჩანს ინდივიდუალიზმი, თვითონ როგორ ხედავს მომღერალი, აი თვითონ როგორ გრძნობს ამ ყველაფერს და აი ეს პოტენციალი ნამდვილად იგრძნობა თამარში და მე ვისურვებდი რომ კიდევ უფრო ბევრი ქართული სიმღერა შეასრულოს, იმიტომ რომ მას აქვს აი ესეთი ხმა, რომელიც შეასრულებს ნამდვილად მთელი გულით, სულით, დრამატურგიულად სწორად ყველა ქართულ სიმღერას და ამაზე უნდა იმუშაოს ნამდვილად. დიდი მადლობა მენტორებს.